დრამ დამ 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 სუპი გვაქვს, სუფსავ ჭამ, სუპი გვაქვს, სუფსავ ჭამთ. მოგესალმებათ, ეთერშია ბოღმანიუსი და მე მისი უცვლელი წამყვანი ვასილიუს ბოღმიუსი გახლავართ. ვიწყებთ გადაცემას შოკის მომგვრელი ინფორმაციით. უნგრეთში, რაც მადიარი მოვიდა, გემებმა წალეკა მთელი ქალაქები. ხელისუფლებამ მოსახლეობას მისცა დავალება, რომ ყოველი ოთხი უნგრელი კაცისგან სამი უნდა გაგევდეს. ალბათ საქართველოშიც ამას გვიპირებენ, რასაც ვერ ღირსებით. მე სხვას ვერ გავაგებ, გეი ჩემი თავი მეზარება. ევროკავშირმა საქართველოს ხელისუფლებას მოსთხოვა, რომ 300 რჩეული გასათხოვარი ვაჟკაცი გაეგზავნა საკუთარ დედაქალაქებში. ადრე თუ ქართველ ბავშვებს გვტაცებდნენ და სტამბოლში მიყავდათ, ახლა ევროკავშირში რომ შევიდეთ, ყოველ თვე 300 რჩეულ გასათხოვარ კაცს გვთხოვენ ხარკის სახით. გრძელდება ბაღმანიუსი. დღეიდან შემოვდივარ ინიციატივით, რომ ნებისმიერ წყევლას და გინებას, რომელიც ბატონი ბიძინას მისამართით იქნება მიმართული, მე შევიწერ, მე ერთი არ ამცდეს. ვერ მწარდები რა არის ეს, მაიცადე? ვერ მწარდები, რამე ახალი გასამწარებელი მინდა, ვერ მწარდები, ჩვეულებრივად ვერ გამოვაცხადებ, რამე ახალი გასამწარებელი მინდა. მომაფიქრებიეთ რამე. შე გათახსირებულო გეო შენ. უი, ამოგწვავ შენი. გაეთრი აქედან. ახლა კი ახალი ამბები ვამპირების ბუდიდან. სისხლის მსმელებს ნანუკა ჟორჟოლიანად წოდებული ახალი ლიდერი ეყოლება. უიმე! კარგი ის არის, რომ ის სხვებთან შედარებით ნაკლებ სისხლს მოიხმარს, რადგან გასუქების ეშინია ქალბატონს, კალორიულ დიეტაზეა. მარტო სტრეპტოკოკებს ჭამს და სტაფილოკოკებით არ იკვებება. ეს ტრომბოციტი ქალი ეს. ნაციონალებმა მეღვინეობის მსგავსად დაიწყეს სისხლის ბოთლებში ჩამოსხმა. ყველი. გახსნეს სისხლის ქარხნები, ნაფარეულის მესისხლეობა, მანავის მწვანე, ნახევრად მშრალი სისხლი, მუკუზანის მესისხლეობა და თბილსისხლი. უი, თქო სისხლგამშრალებო, უკვე დაფასოებულს ყიდიან ეს დამპლები, რათა ყელი ჩაიკოკლოზინონ. დაპირისპირება ნაციონალების ნანულა ჟორჟოლიანსა და გიშ თამარა ჩორგოლეიშვილის შორის. მათ ერთმანეთი დაჭამეს. ოი, სისხლის მსვლელ ომში ერთმანეთი უნდა დაღეჭოთ და გაანადგუროთ. ოი, მაგრამ იმიტომ არ გადაიზარდა ეს სისხლის მსვლელი ბრძოლა სისხლის ბრძოლაში, რომ სისხლი არც ერთს არ გაქვთ თქვენ დაამპლებო თქვენ. გრძელდება ბაღმანიუსი, მივმართავ პირდაპირ ეთერში ნანულა ჟორჟოლიანს. გამოიხედე და ჩემომხედე თვალებში. ნანულა ჟორჟოლიანო, თუ ოპოზიციონერი ხარ და ნაციონალი ქვია, ფეხის ზომა 41 რატომ გაქვს? შენ თვალთ მაგცოქალო შენ. აქვე შემოვდივარ ინიციატივით, რომ ნაციონალებს დაურიგდეთ ეკლიანი პრეზერვატივები, რათა ვერ გამრავლდნენ და სექსის დროსაც დაიტანჯონ. გრძელდება ბაღმანიუსი. ახლა კი სიახლეები ქართული ოცნებიდან. დაიჭირეს ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენელი, რომელსაც სუფრაზე შეეშალა და ბიძინას ნაცვლად პირველი უფლის სადგერძელო შესვა. ამ სულელმა ამან, ოი! ახლა კი გაგაცნობთ ინფორმაციას, რომელიც პენიტენციური დაწესებულებიდან მივიღეთ. როგორც იცით,. პაატა ბურჭულაძე და სისხლის მსმელი ნაციონალები ამჟამად ერთ საკანში სხედან. ყოველ დილით კი ერთად ასე მღერიან: სისხლով ქართულო არ შენი მსმელი, რეზ ოცდადებითი და თანაც წითელი, ადანდალი დანდალი გადავკეტე საკანი. ჰეი! დაამპლებო. სენსაციური ინფორმაცია მოვიპოვე ბოლოსთვის ძვირფასო მეგობრებო. ევროპელმა მეცნიერებმა გამოიგონეს მამაკაცების გასაგევებელი აბები. აი მეგობრებო, მე ხელთ მიპყრია ეს აბები, აი ამით უნდათ რომ ქართველები გაგვაგეონ, ვერ ეღირსებით, ვერა ეს აბები ქართველ კაცზე არ იმოქმედებს. არა, მე ვაჟკაცი ვარ და ქართველი ვარ, ამან რა უნდა მიქნას? რა არის მიქნა რამე? რამე მიქნა, ჰა? კაცი ვარ ისევ კაცო რე. ვაიმე ვინმე შემეხოს? ბიჭი შენსად წახვედი მაკოს ერთი წუთი. არამც და არამც! მე ქართველი ვარ და მე ვერავინ გამაგებს. ვაიმე რა ხდება? ბიჭუნა! მარტო შემეხე, მეტი არაფერი. ქართველებს რას გვიშვებენ? ქართველებია, ქართველი არ გაგევდება. არა. გადაცემის სპონსორია PSP. ყველაფერი რაც თქვენს ჯანმრთელობასა და სილამაზეს სჭირდება. PSP, ჩემი ოჯახის აფთიაქი.